ხალხო, ამას შეხედეთ, ვის მივაგენე. ეს არის ადამიანი, რომელიც ხატავს მთლიან ბათუმის ქუჩებზე. წავედით ვნახოთ რას აკეთებს. მე ვარ იოსებ ჭორპენაძე, სასცენო სახელით ჯოზეფ ფოქსი და ბათუმის ნესტიან გარემოში, ნესტიან კედლებში წლების წინ, ათეული წლის წინ დაიბადა ჩემი პირველი ქუჩის შემოქმედება, ქუჩის ნახატები ამბოხითა და დიდი ენთუზიაზმით. ჯოზეფ, მოგვიყევით ამ უსაინტერესო პროექტის შესახებ. ეს არის ბათუმის ქუჩის მხატვრობის ფესტივალი, რომელმაც მიიღო ფართო მასშტაბური სახე და ფაქტობრივად ეს არის პირველი ექსპერიმენტალური პროექტი, მე ესე ვეძახი, იმიტომ რომ დასაწყისში რა გათვლაც მქონდა, რომ დიდ ასეულობით კვადრატულ მეტრზე მისულიყო რამდენიმე მხატვარი და თავისი წილი შეეტანა დამოუკიდებლად, ადაპტირდა ეს იდეა და ფაქტობრივად მივიღეთ ისეთი შედეგი, რომ ერთ საერთო კონცეფციაზე, ერთ იდეაზე შევასრულეთ დამწყებმა თუ გამოცდილმა თუ პროფესიონალმა ქართველმა თუ უცხოელმა არტისტებმა ერთობლივი ხედვით და სტილისტიკით ერთი საერთო პანო, რომელიც ჩემი აზრით ქალაქის შემოსასვლელში ძალიან მნიშვნელოვან სავიზიტო ბარათად იქცევა. ეს არის ბათუმის ქუჩის მხატვრობის ფესტივალი, რომელიც ამით დაიწყო, მაგრამ ამით არ სრულდება და ის აუცილებლად ყოველწლიურ სახეს მიიღებს.